ძალიან დამამცირებელი შეიძლება ითქვას ტრაგედია კლავ დაგვატკლა თავს გიგე 82-ისა და არჩი ტატუნაშვილის შემდეგ როდესაც თან დაგვცინეს თან დაგმამცირეს და ისე მოგვიყრეს ვაჟკაცები ხო ეს ფაქტი და არანაირი რეაგირება შესაბამისი სახელმწიფოს მხრიდან გიგა 82-ის უკვეველი ცნობილია და ჩვეულებრივად გადაადგილდება იქ სადაც უნდა როგორც ჩვენ. ყველაფერზე არიან დამთმობები იქ სადაც სწორედ სახელმწიფოებრივი მტკიცე პოზიცია უნდა ქონდეთ. მაგალითად ისვის ახლა ერთი სხვა ხდება ის რაც მოხდა ყვარაცხელიას შემთხვევაში ახალგაზრდა ბიჭი უბრალოდ მოგვიკლეს ყავ და ამავე დროს იგივე ოკუპანტებთან რუსულ გასპორტთან ვაფორმეთ ხელშეკრულებას. ამის გარდა აფხაზაზე გამავალი რკინიგზის მონაკვეთის გახსნა ასე სწაბულს ვართ, ანუ ქართული ეცნება. ერთი სიტყვით, რა არის ეს თუ არა ანტისახელმწიფოებრივი თავიდან ბოლომდე პოლიტიკა, რომელსაც ახორციელებს ანტისახელმწიფოებრივი ხელისუფლება. ეხა შეშინებულები არიან, დამთხლები არიან, თუ შეგნებულად აკეთებენ ეს, ამას რა მნიშვნელობა აქვს?